უკვე შენ რა გინდა? მე რა მინდა რომ სხვა ადამიანები მერე ჯერ იცადი სააკაშვილთან და მერე მოდიან. გავკარტივები ისე რომ ჯალათების მე ჩემო ბექა ჩვენზე მეტი ჯალათების მიმართ და სამართალი უნდა იყოს, მაგრამ თქვენ არ იცით იმ ადამიანები, რომლებიც რუსიაში იყვნენ, რუსელანი იყვნენ თუ არა ერთი წუთით რა. ეს არ იცით. ბექა მომის ერთი წამით, ერთი წამით რა პატივისცემით. არ შეიძლება რომ მე ვისაუბრო? მაცალეთ ერთი წამით. ბექა არ არის მიშისტი, ბექა გმობს მიშას, ბექა დაგმე მიშა, დაგმე მიშა, დაგმე მიშა ბექა, დაგმე, რომ წყეულია ეს ხელისუფალი, რომელიც დღეს ბიჭებს აუპატიურებდა. წყევლა არ არის ქრისტიანული მამაო, ძალიან. შენ ბიჭო მე რას მასწავლე თქვენ რა ეგ ხე ბიჭო. ვის ასწავლე, ვის ასწავლე? დაგმე ხელისუფალი რომელიც წადი, წყევლა ქრისტიანულია? წადი აქ, წადი პატარა მიშა. დაგმობა რა არის? არის დაგმობა რა არის? არა, ერთი წამი მამაო. დაგმობა რა არის? წადი, წადი! წადი! არა, მე რა მამაო, ადამიანი ქრისტიანი რა ვერ გავ. მამაო, ხო გითხრა, წადი. წადი, სახლში წადი. ხო ხარ ქრისტიანი? წადი შენნაირად. წადი შენნაირად. მე აქციაზე ვარ მოსული. ქართული ხალხი შენ ვერ მამაო გეუბნები, სასულიერო პირი გეუბნები, ქრისტიანი ხალხი გეუბნები, რომ წადი. წადი სახლში წადი შენნაირები. აი გათქნა. შენნაირ ხალხად წადი. შენ მიშა შენ. მოიგებ მიშისტი ხო არა ვარ ახლა. ხო ვიცი, არ ვართ მიშისტები, მაგრამ არ გვიჯერებენ. მე გადავყევდი აქ. მანამდე ივანიშვილის ხალხი ყველა გვარმა გამოყარდა. რა ქვია, თვითმმართველობის გადაუღე რა ეს წუხები გადაუღე და სულ ყველას რომ დავიმახსოვრო ესენი ვინ არის. ესენი აი მე გადამიღე, ესე პრობლემა არ არის, მე გადამიღე ლიჩნად. მე ვგმობ მიშას. გადამიღე, არ მეშინია. და ყველა ვინც აქ ვარ და იმ ქვეთავებს გადაუღეთ ეხლა რა. ეს აწის სოფელში. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი ხმა, მაგრამ აცხადებ. ეს ამ ამბავთან მესაუბრე ვერ ვიცი ეს გააკეთა. დავიდა უნდა გააკეთო პროტესტი იპირონებენ ის მისამართით, ვინც ეს ჯალათობა ჩაიდინა. აი ვინც ეს ჯალათობა ჩაიდინა. ეს არის. შენ ხარ ნასერი მომატევინე. ბატონო, არა, მე უბრალოდ არავინ არ მე აქა ვარ წამოსული და მზად ვარ ნებისმიერს. გინდა ღია ეთერში, გინდა ეს ადამიანი არ მოგესმის. შენ რა გესკიდე? არა. არის ვინმე რომ არ მემალლები ვინმეს, ეს იფიქრე ყველაზე ჩუმად და გადადის. ჩვენთან რო იძახი წადი დაიმალე ძმაო შენაირებთან ილაპარაკე რატო? მე ნელა ჩამოგაშორებ ბიჭო, ვინმე ნაძორია შენ უჭველი შენი ძმა იყო, ის ხო არ იყო, იმ შენ ძმას ხო არ იცავ ვინმე დედამიწა. მაინც მიუაგრებ და დავში აბა რას იცავ ბიჭო? რას იცავ რა? ბიჭო, ჩვენ შეგვეყო, ყველა ქართველს შეგვეყო, ე, გაუმპატიურება შეგვეყო, ე. აი გაანებეთ რაღაცა. შენი მია კარანტინი გინდა შენ ნდობას ფიცავ მაგრა. და თქვენ ყველა. იმენა ყველას. აფერულ თქვენ სახეებს, აფერულ. აი აფიქსირებ სახეებს, შეხედე მე. მოდი რა რა სიმპათიურია. ყველა სულად ვინც ამ სიმინდრში მონაწილეობდა, უნდა იყოს საჯარო ყველას აბსოლუტურად. ყველას. აგერ უთხარი და მისამართი აუ მოწნობობით. დაჟე ერთი დავაი ყველა დავ. მოდი რა გადა მოდი. მაინც ნახე. ყველა მოიძიეთ ბიჭებო, მაინც რომელს გაუცი. მოდი მოდი არა ყველა გაგიცი. მოდი აქ. გაუღიმე, გაუღიმე, გაუღიმე. ვიღებენ მოდი, მოდი, მოდი. საქართველოს გაუმარჯოს! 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 საქართველოს და ქართულ ოცნებას გაუმარჯოს! გაუმარჯოს! გადაიღე! ავადის დაუგმობ ჩვენ ძალადობ. აქამდე სად იყავით ხალხო? всё, მაშინ ყველას მოურეკე. მთელი საქართველოს და ვრეკავთ ეხლა. ფეხი რა. ეს გოგო ძალიან მე ჩემი ანებს ეს ჩემი მეგობარია, მე ვარ. ჩემ ხელში გაიზარდა. რას მე ვძებობ, რაში ვგულისხმობ? იმიტომ რომ ადამიანი 10 ჯერ რაში კითხვასო და პასუხს არ ელოდები. არა, არ ველოდი. აბა რა დემის რას მივიწყობ ეხლა? ერთი მონოლოგის რეჟიმი გამიგე. რა მონოლოგის რეჟიმით უძმა ხარ, ცოტა დაფიქრე. მოდი. არ გინდა ეგ მოდი რა. ჩვენ საქმეს ვაყენებთ. ესე აბა გასათვლელი გასათვლელი მოიჭერი ყველა რა. რა მე ჩვენ სად გავიმართე? ხო, აი ეგ არის, რაშია? შენ გიმევრობის ხო, იგივეა. მით უმეტეს ჟურნალისტი ხარ და საქმე გავაკეთე და მერე რა ჟურნალისტი ხარ, მით უმეტეს ძველი შუალედებული რა. ეს სწორი. ამათ დამო. ვერ გახვა, გააჩე, დაეტაკები, ბოლო გააჩე. მანქანას დაეტაკები, მანქანას დაეტაკები. არა. მანქანას დაეტაკები. რა უნდათ ამაში? აუ, ვერ გავიგე. ლაბორატორიის ხელმძღვანელი არ არის. აი ლიდერი, გახდება. აი რა.